საქართველოს სამბის ეროვნული ნაკრები მსოფლიო ჩემპიონატის თვისემზადება ტურნირი 10-დან 14 ნოემბრის ჩათვლით ვილნიუსში გამართება, სადაც მონაწილეობას მსოფლიოს უძლიერესი ნაკრებები მიიღებენ. საქართველოს სახელი ტურნირში 12 სპორტსმენი გამოვა, მათ შორის 3 ქალი სამბისტი. საქართველოს ნაკრები ლიტვაში 9 ნოემბერს გამთენიისას მიემგზავრება. აღსანიშნავია, რომ 100 კილოგრამ ტონით კატეგორიაში საქართველოს ნაკრების ღირსებას ჯუდოისტი ლომერ ჯორჟოლიანი დაიცავს. Ძნელია წინასწარ ამის თქმა ზუსტად რა ადგილები შეიძლება იყოს ჩვენთვის მოპოვებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პრეტენზია დიდი გვაქვს დიდი ხარისხის მედლებზე. გონია ჩვენ გვექნება ყველა სიჯის მედალი, მაგრამ ძალიან ძნელია თქმა ეხლა ოქრო რამდენი იქნება. ერთი ოქრო მე გონია უნდა იყოს ორი ვერცხლი და ორი ბრინჯაოს მედალი. სამბო ჩვენთან ძალიან საკმაოდ კარგად არის განვითარებული, რადგანაც ქართული მოჭიდავები გამოდიან ძირითადად სამბოში, ძიუდოისტები მონაწილეობენ. წელს როგორც ჩაბუქთა ნაკრებმა, ისე ახალგაზრდულ ნაკრებმა საკმაოდ მაღალ შედეგებს მიაღწიეს მსოფლიო და ევროპის ჩემპიონატებზე. მე ვფიქრობ, რომ ეროვნული ნაკრები საკმაოდ კარგად არის მომზადებული.